საქართველოს სკოლის მოსწავლეთა გაერთიანებების ალიანსმა ილია ვეკუას სახელობის თბილისის ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლაში გამართა. მისი მიზანი მოსწავლეთა პრობლემების გადაჭრისთვის კონკრეტული მექანიზმების შემუშავება. ასამბლეაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან არჩეული 35 მოსწავლე მონაწილეობდა. ღონისძიებას საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე მალუდა გოგლიჩიძემ გახსნა. მოწვეულ სტუმართა შორის იყვნენ სკოლისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. საქართველოს სკოლის მოსწავლეთა გაერთიანებების ალიანსი ერთადერთი არასამთავრობო ახალგაზრდული ორგანიზაცია რომლის მისიაც მოსწავლეთა სამოქალაქო აქტივობებში ჩართვა და მათი ინიციატივების ხელშეწყობა. სკოლთა გაერთიანების ალიანსი არაჩვეულებრივი საშუალებაა ყოველი მოსწავლისთვის, რომ იყოს აქტიური. ეს ალიანსი მიმართულია სკოლის თვითმმართველობის აქტიურ მუშაობაზე, რაც განაპირობებს ახალგაზრდების ჩართულობას და მათ აქტიურობას. და ეს კი ცხადლი აღნიშნავს ძლიერ მომავალს და აქტიურ მმართველობას. ჩვენ საქართველოში ჩამოვედით საქართველოს სკოლის მოსწავლეთა გაერთიანების ეგიდით და გსურს, რომ ჩამოვიტანოთ და გაუზიაროთ ევროპული ორგანიზაციების გამოცდილება. ზოგადად ეს ჯდება განათლების სისტემის რეფორმის კონტექსში, რომელიც მიმართულია სკოლების და სასკოლო სისტემის დეცენტრალიზაციისა და დემოკრატიზაციისაკენ. მოსწავლეების ჩართვა ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებაში და სკოლის მართვაში, სკოლის ცხოვრებაში, ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი ძალიან პრიორიტეტული საკითხი და ძალიან სიამოვნებს, რომ ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ევროპულ ანალოგიურ სტრუქტურაში წევრიანდება და სერიოზულ წარმატებებს აქვს ამ კუთხით.